ინსტიტუტებს რო ჩამოგვეწერეთ თვითონ გვე. ქუთაისის მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, ცნობილ მწერალსა და მოღვაწეს თემურ ლანჩავას 70 წლის იუბილის აღსანიშნავად საქართველოს კულტურის სამინისტრომ ხელოვნების ქურუმის წოდება მიანიჭა. ხელოვნების ქურუმის სტატუსს საქართველოში სულ რამდენიმე ადამიანი ფლობს. ამიერიდან მათ შორის თემურ ლანჩავაცა. იმერეთის მხარის გუბერნატორმა და ქუთაისის მერმა ცნობილ მწერალს ხელოვნების ქურუმის ოქროს გულსაბნევი ფირფიტა საზეიმო ვითარებაში გადასცეს. მრავალი ჯილდოსა თუ პრემიის ლაურეატ მწერალს კულტურის სამინისტროს აღნიშნულმა ჯილდომ განსაკუთრებული სიხარული მიანიჭა. ძალიან აღფრთოვანებული ვარ, ძალიან მადლობელი ვარ, რომ ჩემი 70 წლის მოღვაწეობა დაფასდა. დაფასდა იმ ადამიანების მიმართ, იმათი ზეგავლენით და ურთიერთობებით, რომლებიც ხედავდნენ ჩემს ამ შრომას. და მოხდა ის, რომ მე დამაჯილდოვა კულტურის სამინისტრომ ხელოვნების ქურუმის წოდებით. მე მიხარია, იმიტომ რომ მე ბევრი ჯილდო მაქვს, ბევრი ორდენი მაქვს, ბევრი მედალი მაქვს, მაგრამ ეს 10 კაცს აქვს სულ საქართველოში. ბატონ თემური არის გამორჩეული ადამიანი ყველანაირად. მისი ღვაწლი დააფასა ჩვენო მთავრობამ და კულტურის სამინისტრომ. ხელოვნების ქურუმის წოდება მოიხსენება სულ 10 ადამიანს აქვს საქართველოში მინიჭებული. შეიძლება ითქვას დასავლეთ საქართველოში პირველი ადამიანია, ვინც მიიღო ეს წოდება. თავისი ცხოვრების წესი, თავისი შემოქმედები, თავისი მწერლობი, თავისი ქართველობით, ქუთაისობით ყველაფერს დაიმსახურა ამ ადამიანმა. მე მინდა მას მიულოცო, მე მოხარული ვარო, ბატონი თემური არის აქტიურად ჩართული როგორც ხელოვნების თემაში, ასევე ის არის საპატიო ქუთაისელი და არის ქუთაისის ძალიან აქტიური მოქალაქე და მას აქვს ამის სრული შესაძლებლობა და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ამას ვეკითხები გამოსულ ადამიანებს. მე მოხარული ვარ, ისე როგორც ბატონ თემურს, მე ძალიან მიხარია, რომ საპატიო ქუთაისელმა მიიღო ამხელა ტიტული.